Xaqam shudobisam, dges orshabatyam da traditsiulad Rustavi Oris ღამისეთერშია გადაცემა სპორტაემი, რომელსაც წარმოგვიდგენთ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. Sport-ის სხვა სახეობის წარმომადგენლებთან ერთად ემზადებიან ქართველი მძლეოსნების თბილისი 2015-ისთვის და ფაქტობრივად ყველა შეჯიბრი განიხილება მზადების კუთხით. შაბათს დიდუბის მანეში 1999-2001 წლებში დაბადებულ მძლეოსანთა შორის ქალაქის პირველობა დასრულდა. ჩვენ გვაქვს მომზადებული სიუჟეტი, რომლის ნახვის შემდეგაც წარმოგიდგენთ სტუმრებს და დავიწყებთ საუბარს. Ქალაქის ღია ჩემპიონატი მძლეოსნობაში 1999-2001 წელს დაბადებულ სპორტსმენებს შორის დიდუბეში მდებარე მძლეოსნობის დარბაზში 2 დღის მანძილზე მიმდინარეობდა. Ტრადიციულ ტურნირში ქვეყნის პრაქტიკულად ყველა რეგიონის 200-ზე მეტმა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. ჩემპიონები მძლეოსნობის უკლებლივ ყველა დისციპლინაში გამოვლინდნენ. დღესდღეობით ძალიან წარმატებული სპორტსმენები გვყავს. ჯერ იმათ რა დღის 2014 წელს ჩვენი ქართველი სპორტსმენი 4-ში ასვლა ბავშვთა ოლიმპიური ლიცენზია, რომელიც ტარდებოდა პეკინში. ეს დიდი წარმატებაა მძლეოსნობისთვის. იქაც წარმატებით იასპარეზეს. ფინალში გასვლა ამხელა შეჯიბრზე ქართული სპორტსმენების ძალიან დიდი წარმატებაა და ვიმეორებთ, რომ ესევე 2015 წლის ფესტივალზე ჩვენი სპორტსმენები ავლენ უმაღლეს პლატფორმებზე. 1999-2001 წელს დაბადებული მოზარდები მომავალ ევროპის ოლიმპიურ ფესტივალზე ქვეყნის ღირსებას დაიცავენ. ნაკრების მწვრთნელს ლუდმილა ოლიას მიაჩნია, რომ მსგავსი ტურნირების სპორტსმენების კლასის ამაღლებას ხელს მნიშვნელოვნად შეუწყობს, რაც მომავალ თამაშებზე მათ წარმატების მიღწევაში დაეხმარება. ამ დროისთვის მწვრთნელები სპორტსმენების როგორც ფიზიკური, ასევე მენტალური და ფსიქოლოგიური მდგომარეობით კმაყოფილები არიან. აღსანიშნავია, რომ 2014 წელს 4 სპორტსმენმა შეასრულა ბავშვთა ოლიმპიური ლიცენზია. შორანან ფესტივალის დაწყებამდე ჯერ საკმაოდ დიდი დროა დარჩენილი, თუმცა მზადება დაწყებულია. ამ ეტაპზე პირადად მე სპორტსმენების მდგომარეობით კმაყოფილი ვარ, თუმცა სამუშაო საკმაოდ ბევრი გვაქვს. Ჩვენი მიზანია ოლიმპიურ ფესტივალს სრულ მზადყოფნაში შევხვდეთ. ჩვენ უნდა შევარჩიოთ ოპტიმალური საუკეთესო შემადგენლობა, რომელიც პრესტიჟულ გათამაშებაზე მხოლოდ უმაღლესი სინჯის მედლებისთვის იბრძოლებს. Turniri 2 დღის მანძილზე საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობდა. Დაფიქსირდა შთამბეჭდავი რეკორდიც. ჭოკით ხტომაში დიანა ზოლოტუხინა მზედიზედ მეოთხედ საქართველოს რეკორდი გააუმჯობესა. Ჩვენი შეგზემვადაც რეკორდსი უკვე მეოთხეჯერ მოხსნილი რეკორდი და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ბევრი შრომა სჭირდება, მაგრამ ვცდილობ ყველაფერს უკეთესად შემიძლია. დღევანდელი შედეგები ნამდვილად არ ვიცი რამდენი აქვს სხვა ქვეყანაში, იმიტომ რომ 42 ქვეყანიდან ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვა. Ძალიან ბევრი მონაწილე და საერთოდ არ ვიცი რა შედეგებით ექნებათ მათ და მე ვფიქრობ 360-ში კარგი შედეგი უნდა იყოს ჩემთვის. რომან ბადრიძემ 60 მეტრიანი დისტანცია ყველაზე სწრაფად დაფარა. ბადრიძე მომავალ ევროპის ოლიმპიურ ფესტივალზე საკუთარი შედეგის მინიმუმ გამეორებას ეცდება. ჩვენი საუკეთესო შედეგი მომზადებით 2015 წელისთვის დიდი შემართებით და გვაქვს გარკვეული იმედები, ასევე ჩვენ ვართ მასპინძელი ქვეყანა და მართლა შემართებით ვართ. Პირველად იზეიმა გამარჯობა ქალაქის პირველობაზე ვიკაში შლოვამ. მან სიმაღლეში ხტომაში პირველობა არავის დაუთმო. სპორტსმენის მიზანი უახლოეს მომავალში შედეგის გაუმჯობესებაა. მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, რომ მან ევროპის ოლიმპიურ ფესტივალზე ნაკრების შემადგენლობაში ასპარეზობის უფლება მოიპოვოს. ძალიან ძლიერი კონკურენტები ყავდა და არ ველოდებოდი, რომ მოვიგებდი. რთული იყო. კი, რადგან ძალიან ვინერვიულე და ძალიან ძნელი იყო. 2015 ფესტივალზე არ ვიცი გამოვა თუ არა. რადგან შედეგი უნდა ვაჩვენო. პირველი კანდიდატი უნდა გავაკეთო. და არ ვიცი, შევეცდები გავაკეთო, რა გავიდე. 1500 მეტრიანი დისტანცია ყველაზე სწრაფად დაფარა დავით აბესაძემ. აბესაძემ აღნიშნულ დისციპლინაში ფავორიტის სტატუსი დაამტკიცა. სპორტსმენი შედეგით კმაყოფილია, თუმცა აღიარებს, რომ ოლიმპიურ ფესტივალზე წარმატების მიღწევა უძლიერესი შემადგენლობის გათვალისწინებით რთული, თუმცა შესაძლებელი იქნება. რა თქმა უნდა, ველოდებოდი გამარჯვების მოპოვებას. საკმაოდ საინტერესო ტურნირი იყო. იყო საკმაოდ ძლიერი კონკურენტიც იყო. რასაც ველოდებოდი, ის გავაკეთე ღვთისმყალობით და კაი შედეგი იყო. 1500 მეტრაზე გავიმარჯვე, შედეგი იყო 4:16. თბილისი 2000, ანუ მომავალ ოლიმპიურ ფესტივალზე იღებ მონაწილეობას, როგორც ვიცით. რამდენად სერიოზული ტურნირი გელის. ძალიან საინტერესო და კარგი შეჯიბრი გველის ნამდვილად და დიდი შანსი მაქვს მე პირადად, რომ გავიმარჯვო ფესტივალზე. ოლიმპიური ფესტივალის დაწყებამდე 186 დღეა დარჩენილი. ევროპის ოლიმპიური ფესტივალი თბილისი 2015 სტარტს 26 ივლისს აიღებს. პირველ რიგში მინდა კიდევ ერთხელ სიამოვნებით აღნიშნოთ ჩვენი Trebuie să mă obișnuiesc manejii, pentru că trebuie să vizitez rogorici, coda rogorici, asta, albatul nu, am însă să-mi belia, are super tanamedroare, am mers cu asta la tips, acum copiles. Trebuie să ne găsim stumrebi, pentru a necesari, să cartolos de osno bispederacis, generalul Diuani, pentru Sandro Japarizeta, proiectis manageri, pentru David Inașvilizare, din Madloba, studia și mobzane am concretul tonul, sota mă guianebit și pasepta albata, pentru Sandro Tușereba, Tbilis oretas khutmeti, Tbilis festivalis rogoria Federația Sanzadisi, logur midiort, da soldeva tuara gigmata, rari kide dagi milda gasakitebili. Kibatonu mogesalmebit, mivesalmebit kuen maqurebels, zlevsnobis federatsiam Evropis olimpიური festivalistvis უკვე 3 წელია რაც მზადება დაიწყო. Წინასწარ გაწერილია სპეციალური პროგრამა. Ანუ ჩვენ ამ პროგრამით მივდივართ უკვე მიღწეულია მაღალი შედეგები და ასევე აი როგორც მოგეხსენებათ გუშინ და გუშინწინ ჩატარდა შეჯიბრება, სადაც ჩვენმა ერთ-ერთმა მონაწილემ სიმაღლეზე ჭოკით ხტომაში შეასრულა საქართველოს ნაციონალური რეკორდი, 3 მეტრზე გადახდა დიანა ზოლოტუხინა. Ჩვენ am armatebis mixevashi, gvertshi gvidgas, mzliosnobis, anu gvertshi gvidgas Tbilisis meris sportis samsakhuri, aseve olimpiuri komiteti da aseve sportis saministro. Tavari is ari rom titon bavshebsats da sportsmenebsats ai shinaganat akt ai es motsodeba ro კარგი შედეგები აჩვენონ, თვითონაც ძალიან ბევრს ინდომებენ. Არის ისეთებიც, რომ ჩვენი დავალებების მიუხედავად რა არის შესაძლებელი, თვითონ უფრო მეტს ასრულებენ და ძალიან საინტერესო ხდება, ანუ ბოლო ეტაპში გადავდივართ უკვე ამ მოსამზადებელ ეტაპზე, ანუ კაი შედეგებისკენ მივდივართ. Ანუ ვიცით რომ რაღაცები იყო პრობლემები ოსტოვაში ჩვენთან. ანუ გვააკოპტიმიზმის საფუძველი ვთქვათ, რომ შედეგებსაც კი მივახციოთ, ეხლა ვთქვათ, მაგას არ ითხოვს ალბათ გულშემატკივარი დღეს არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, მაგრამ თუ არ ვთქვათ ამის პერსპექტივა და შანსი, ვთქვით რომ ეროვნული რეკორდი მოიხსნა, ეს უკვე ნიშნავს შედეგს, ხო? იმასაც მოგახსენებთ, რომ ეს ჭოკით ხტომა თითქმის საერთოდ ეს სახეობა თითქმის საერთოდ აღარ არსებობდა. ეს ჩვენს მიერ ისევ თავიდან იყო წამოწეული და აგერ მოგეხსენებათ, უკვე შედეგიც გვაქვს მიღწეული. Რაც შეეხება კიდე ძალიან ისეთი თემა არის, მინდა მადლობა მოუხადო მე თბილისის მერიას, თბილისის მერს ძალიან სერიოზულად გვიდგას გვერდში და თვითონ თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარის ალექსი ახვლედიანის უშუალო მეშვეობით მოხდა ახალ თბილისში ახალი მძლეოსნობის არენის აშენება. Ეხლა მიმდინარეობს მშენებლობა უკვე დასრულების სტადიაში, ასევე აშენებული არის, გაკეთებული არის მოსათელი მოედანი, რომელსაც უკვე ჩვენი სპორტსმენები იყენებენ და მოკლედ პრობლემები არ გვაქვს. Თუ ცოტა გვაქვს მაინც. პრობლემები არ არის. ინფრასტრუქტურულად ეხლა ფაქტია, რომ tu îți asurele, dar era odată numai scoate, dar se boli bazele. Ok, nu lasă cu ele. Trebuie să acmarezi iar. Dar îmi aștept să mă găsesc nevoie de degebe, chatare bu, șeji brebași, atma adami, atma sportsmen ma ias pariza sau câte sot, așerot cei molodinici tidi cu acram. Lasă cu ele, abdulai kneba, s-a prizo adgilebs. Să cuțor că elevia, organizăm o maglez donezei kneba, dar sunt neburior. Infrastructura, toți colaperii, când dacă le colați, dacă le probleme, actul de este, scoada nu promete probleme, să am și nebare obiecte viața, asta și îndecă. Atunci David, când proiectele sunt manageri de zândebit, am proiecte de produs care bătut și gele atrobit, cât gamă de băt, mă găsesc almebit. Atunci de atunci nu sunt doar magnici naro, că samiți elim din nariu, se clar da guțuri am zândebit, că samiți elim am zândebit. Ce rol ai, câte te buliți, tu ai gaulimizație. Ai daiți cu asta, ai ce? Irolici, băușebi, nici eri băușebi, am băușebi, am daiți cu tmușeau, băda, aveți tise ce degeze. Romeliți, coadele să batonul Sandrom scoalo, ati, tormeti sportsmeni, romeliți budoleps, medlebiți atunci, medlebiți o mașină copil. Ai să ai dan coadele, să imeți ta, ima să ai dan moldivat. Шавшин. Первая левая дебрит, а выйдет Белоруссия, Лёсона, Шерцетей, Танцколи, Квепана. Сами мы опять заведет, Амцоловым напис. Значит, это Орма первая левая Дильдайкова, Тео Мачарашвили, Давид Лукава. Марьям Чакабере, мы сами Дильдзе говорит. Чамоидит Пилишит, а выйдет Музадебайсев, Мзадебит, საერთაშორისო წავედით შეჯიბრებაზე მოსკოვში. ეს ვაფშე გასაოცარი იყო. მონაწილეობდა გერმანიის ნაკრები, სლოვაკეთის ნაკრები, ბელარუსის ნაკრები და მოსკოვის გუნდი. 9 ოქროს მედალი ბატონი დებო. ნუ ახლა ეგ ეს სერიოზული განაცხადია ძალიან. დიახ, ანუ ერთხელ 2 ბრინჯაო. რომელ სახეობებში ვართ უფრო? სირბილი თქვა და ეხლა იმედი გვაქვს უფრო ყორცნების. ყორცნების იმედი გვაქვს, მაგრამ არ არის გამორიცხული რომ ბენებშიც, ხტომაშიც რაღაცა გავაკეთოთ. Ну, ყოველ შემთხვევაში თუ შემდეგ ამ ფესტივალს თუ სწორედ გამოიყენებთ და მერე სწორედ განვავითარებთ, ალბათ წლების მერე თან ეს ისეთ თაობაა, რომელიც ხვალინდელ დღესთან ასოცირდება, ესე ვთქვა რა. მომავალი 16 წელს ამ სლოვანების ბავშვებს უკვე თბილისში ესეც ბატონი ალიკოს დიდი დამსახურება ჩატარდება ევროპის ჩემპიონატი. Vidi mixtele. Opră te-ai zbăușebi. Opră europeni campionat te-ai zilerișe mai degrabă decât adulți. Tu ești un concret la dai dasulebuli, manești dasulebuli, dia perioada paro, șeva jamot a săptăcat. Regiunile și n-am gumare oba. Este cea interesoi cliva. Am dat antiuriu că regiunile și mușoaba. Tu vii și că tămocleu produse șelibă că mușoaba, manești gua coda perigua. Ai răcteva garet că. Შორს პროდუქტი დაკავდა. ნუ, ახლა ბატონ ალიკოს დამსახურება ისე ძალიან ბევრი არ გამომივიდეს, მაგრამ მართლა პიროვნების დამსახურება ყველაფერი ამოძრავდა. ვახსენოთ ხშირად რა პრობლემაა. ამოძრავდა მთელი საქართველო. საქართველოში მიმდინარეობს ზელოსნობის ბუმი. იქმნება სპორტული კლუბები. ახალციხეში აშენდა ახალი სტადიონი. გარემონტდა, გალამაზდა. რა ვიცი, წარმოიდგინეთ ახლა. იოსელიანი ყავდა დიმიტრი, ერთ-ერთი მეცენატი, ვინც აშენებდა Aceste tragățeți, a fizculturistii institutului național, stadionist. Imișem de caraperi arașeni, potom deva, celșem deva. Hona dau în acuțe, să nu. Anu, rugul moment este tbilisi orătas xutmetma. Nu care găgăbit goaizula, ro beuri saxioba tsamotsiot. Ho, esi alba. Survili suli qo, magram, nu, ეხა ცოტა ვალდებულებები შემოვიდა და აქედან გამომდინარე ალბათ. Adre იყო ისე დაგეგმილი რომ დინამო არენაზე უნდა ჩატარებულიყო თბილისი 2015-ის ძლეოსნობის შეჯიბრება. Იქიდან გამომდინარე რომ ძლეოსნებს ყოველთვის უხდებოდა სხვა არენებზე გამოსვლა, იქიდან წამოვიდა აზრი რომ აშენებულიყო უკვე თვითონ ძლეოსნობის არენა, რომელიც უკვე კიდევ ერთხელ გეტყვით რომ უკვე დასრულების სტადიაშია და ეს ყველა სპორტსმენისთვის და არა მარტო სპორტსმენისთვის, მწვრთნელისთვის, იქ თვითონ ფედერაციის თანამშრომლებისთვის, აი ძალიან დიდი მიღწევა თავის ცხოვრებაში, რომ უკვე საკუთარი არენა ექნება. ეს იქნება და იქნება. მარტო ეს თამაშებიც არ არის, მერე გრძელდება ცხოვრება. რასაკვირველია. ძალიან კარგია ეგ და თან ვიცით რა მოდი ესე ვთქვათ ახლა, დინამო არენაზე კარგია, მაგრამ უშემატკივრის რაოდენობის შეკრება, ვთქვათ ხო, ფეხბურთზე ნაკრებზე თუ დავა ეს ხალხი და ახლა უფრო ისეთ სივრცე იქნება, გარემოც უფრო რასაკვირველია. ალბათ სპორტსმენებისთვის უფრო მისაღები იქნება და შედეგებზე უფრო მეტი და მეტი ზრუნვა ალბათ, ხო? ახალი არენა 4000 კაცზე არის გათვლილი, მაგრამ იმედია რომ შემდეგში მაგის გაფართოებაც მოგვიწევს, იმიტომ რომ უფრო და უფრო პოპულარული ხდება. 4000 ან მე გაფართოებაზეც ვიდეო, რა დედოფალი ეწოდება სახეობას და თესოფლიოში ყველაზე მაგარი საყურებელია, რა ვიცი, მე თუ მკითხოთ ეგ ვისაც უნახავს პირდაპირ სტადიონზე შეჯიბრებები, ხო? რა ვიცი, ამაზე ეფექტური ალბათ რა შეიძლება იყოს. ეხლა კიდე მაინტერესებს ბოლო კითხვა მექნება სურველები, ბავშვები რამდენად მოყავთ შოვლებს ძლეოსნობაზე, ჩართულობა როგორია ზოგადად? მოყავთ, წარმოიდგინეთ, მოყავთ. ну თქვენთანაც იყავით ბატონო დიმა, რამდენჯერ გინახიათ რომ ეს მენეჯერი შევსებული. ფაქტიურად კი იტევს ბავშვებს, მაგრამ სურველებით უგვემატა შეიძლება მეორე რაღაცა დამჭირდეს კიდე და მოდიან ბავშვები, პერსპექტიული ბავშვები. რა თქმა უნდა, ჩვენც უნდა ეძებოთ, რა თქმა უნდა, იგივე სკოლებში და ყველგან რა, ანუ ფაქტიურად მოდიან, მოყავთ შეგან ფიზიკური განვითარებისთვის რა თქმა უნდა, ბატონო დიმა და ეს დავამატებდი რომ უბრალოდ Այս rața cehla, atare, toaleta scopnete, didi mas mistem, skide. Aușet, șoblep, sro, popularizații scoi, da, moi coanen, zalian, berba, e sehome, borak bema, sopriotan se perioada trugavi, de nu se merge anima, tara odenobam. Urtele birui, nu este șoble birui, elementarul situația. Armata bertaneri, dacă aș rebuni, surul tara odenoba, să rogorcesi. Atunci, nu, este da, nu, nu, Atunci Sandro Mățarnișnarul, Olimpiului Comitetul Sportului Saministru, Calachis Meri, Sportului Samsahovilor, Găhmarebian, da? Cațerilia, Ola Peria, Helșetroba, Roiz Baușevi, Magră Moem Zadumără, Rogul Țairtașorii, Soșegi Brebebi, Iseșe Cărbebi. Era Rogavir Senot, cu atigii otrițele, scuțiți, Vinsa, Ola Pericops. Unde ai cosese? Unde este? Dar măzeci e tânăr de drog. Mati, așa că argea gebit, mă văleu bătări. Am zis că gete. Teoretic ce am utfăcut. Zane, tu îți glebat, câi bătănu. Arai, imazevit zahitru ai midior. Genul bloc, să te șeroi și edivrebebi. Sadat, ce nit olebi, cam odia. Nu vreau și edivrebezi, iar midior. Vebruit, tiset sahin, se poți de republică. Ce republică? Sadat, este garantare bun sportul. Dar e tati, s-a prețuat glebiți. Siniere, pretendente, bieți baușevi, dar gândarul ai înțeliereb și cam obțadut. Aici la ori și aici și de vremea tcolținem și țalcăia, rbenach tome și țalcăia, Belarusia și bine țaui coam. Mere, și de vremea bis mere, galdivat, antalia și potom divat. Vem zadebit. Ce am obdivat? Nu că meore și creba, gândă Portugalia și albateseț, dar gândă steba. Ce am obdivat? Nu că hdeba mere, sleoston din sopriodre, ce de gebitună ce am uitat. Dar mereu gaudiile acestea și egibrebebse. Când vanticețe, când baușebi sidliers. Tu algaim egibreliers, vermi vaxt, batul de. Eu examen gaslobi, ari ძალიან უშელოვანი. Ესტიმული გაკდა მერეკლე შედარების და რა ვიცი, რაც კარგლემის გადმოღების, ეგეც არ არის ათაკილო მე. ჩვენ გავითვალისწინეთ ბამდიმა შაშამდელი ულტრახტის შედეგები. გამოშვიდია. აი ხლა ჩვენი ბავშვების მონაცემებით არ დავასახელებ ხლა უბრალოდ ხასარეთ კიმოს. ესეთი შედეგებზე გადიან უკვე, რომ შეიძლება მედლებზე ბრძოლა. კიდე ნახევარი წელი გვაქვს. ღმერთისნევი და ყველაფერი კარგად არის. და ბოლო კითხვა, ბატონს თბილისის ფედერაციის პრეზიდენტი ბრძანდები თქვენ. აი დედაქალაქში სკოლები ახსენა ბატონო დავითმა, ხო? ხდება ეს სელექცია აი რაღაც მუშაობაში მისვლა, შერჩევა, რაღაც დაინტერესება ამ ბავშვების, ზოგმა შეიძლება საერთოდ არ იცის რაზე არის ლაპარაკი და მონაცემები კონდეს. Asacurulea, cei scolepși, cei nuțuțnelebiți dadian, titon scolepși, titon masaulebiți, coazleven, titon mititeba sau tesezro, titon hedauen tau ispaușepși, roaiseti, monațemebi acut. Ჩვენ სმერ ხდება ამბავშვების მოყვანა ჩვენთან, ნუ რასაკვირველია მშობელთან შეთანხმებით ხდება ეს მოყვანა ჩვენთან, ამათი შემოწმება, რასაკვირველია მერე ჩვენი წვრთნელები თავისი გამოცდილებიდან უკვე თავის დასკვნასაც აკეთებენ, რა სახეში შეიძლება იყოს გამოყენებული ეს ბავშვი და საერთოდ ცოტა წინასწარაც იმაშვებიან, აი შეძლებს შედეგის მიღწევას თუ მაგასაც მნიშვნელობა აქვს. Ერთი არ უბრალოდ გასაჯანყებლად ვარჯიშს ბავშვა და მეორეა რომ ორიენტირი კონდეს უკვე სპორტულ შედეგებზე რაც ასევე ასე რომ ჩვენ ეს ორიენტირი გვაქვს და ამ შედეგებზე და ასე სკოლებიდან ხდება ხოლმე ბავშვების მოყვანა. Ისე რომ იცოდეთ მაგაზე მეტად უკვე პოპულარული ხდება ძლეოსნობა და უკვე თვითონ მშობლებსაც თავი სურვილი აქვს და თვითონ მოყავთ ეს ბავშვები. Რასაკვირველია ისიც ზოგი რჩება, ზოგი მიდის, მაგრამ სოფლეში ყველა სახეობას სათამაშოს ყავს ლეოსნობის წვლილი. ამით ყველაფერი ნასაკურველია. ზერო კარგი საფუძველი ნებისმიერ სპორტის არის ალბათ ლეოსნობაში ვარჯიში პირველ რიგში. ძალიან მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ, ჩვენ კიდევ შევხვდებით, დარწმუნებული ვარ ერთმანეთს. ლეოსნობის შესახებ საუბარს დავასრულებთ და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში ძალიან სასიამოვნო თემაზე ვისაუბრებთ, ასევე ფუძალში საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა Elite raundში თამაშის უფლება მოიპოვა ევროპის 2016 წლის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის C ჯგუფი ჩვენმა გუნდმა დაასრულა პირველ ადგილზე, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა გვერდს ვერ აულოდით და სტუმრებთან ერთად შემოგიერთებით ცოტა ხანში. Nu devit prin apele terși, dar rogorz gîtxaret futsal, aici unii gândește mai urin acest tema, să cartoșul să urinul în acrebi, europeis, orieta stexumetri, campionatul, să calificația etapis, cei gubși, ca unași, gau ida piroda, adică da elitra uncit amașis, upleba moi po, arat zalian, didiți armate bagajul, da, codas zalian gîtxaria, na xod jersi ujeti, tu rogor muxtais xoda perita, şenek stureta erta davrun devit. საქართველოს ფუტზალის ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის ელიტ რაუნდში ასპარეზობის უფლება მოიპოვა. ლიტვაში გამართული ჯგუფური ეტაპი ნაკრებმა პირველ ადგილზე დაასრულა. აღსანიშნავია, რომ მთელი ევროპული ჯგუფური ეტაპის საუკეთესო მეორე ადგილოსანი C ჯგუფის გუნდი შვეიცარია გახდა, რომელთანაც საქართველოს ნაკრებმა ურთულესი ბრძოლა გადაიტანა. თბილისში დაბრუნებული ნაკრების წევრები ამბობენ, რომ მათ მთავარი ამოცანა შეასრულეს და ახლა მთელი ყურადღება უკვე ელიტ რაუნდის დასკვნითი ეტაპისკენ იქნება გადატანილი. ველოდებოდი Zătui cauvici, nu cauvici de adulți care se ne bargui când văd, dar clasa egrei oraro, cauvici de adulți care se ne barda cu tara. Am iterom meori tamașii prețiteri de mantaiza, băcoda periu care polo tamașam de vergai gevdi, mantromel cauvici de periu la gizde da sau că se meori cauvici de sora vin me, dar clasa egrei moxtara da. Macedan gamam dinareci coisro, imdenar tulici gupi coro meori adgilosani, Șveițaria cauvici, dar am iterom știut că iani martoiesc mai da agroada, ei coșuien jupșile da, știi dar abit tulici gupi. Da să xoli emoțional răz conda am etapistuiesc gupuriet apiscada la copilul adgilcevas rulet, știi că ulit cauvici copilul adgilzem asmintelit vas valutamașii ruitori mo best pe urtelos valapireva conda șecunul nemisatus retarmat estuiesc miduxte. საქართველოს ნაკრებმა ტურნირი ესტონეთის დამარცხებით დაიწყო. მატჩი 6-3 მოიგეს. ორ-ორი ბურთის ძაბირაძისა და სებისკვერაძის ანგარიშია. შვეიცარიასთან შეხვედრა ფრედ 1-1 დასრულდა. ერთადერთი ბურთი სებისკვერაძემ გაიტანა. სებისკვერაძე ფავორიტის სტატუსი კი ნაკრებმა ტურნირის მასპინძელ ლიტვის ნაკრებთან დაადასტურა, რომელიც ყველა კომპონენტში დაჯებნა და მეტოქე 8-2 დაამარცხა. სებისკვერაძემ ამ შეხვედრაში 2 ბურთი გაიტანა და ტურნირზე ნაკრების ბომბარდირიც გახდა. ბედნიერები ვართ ყველანი ბიჭები, რომ გავედით. ბრძოლა იყო სამივე თამაში, რა არც ეს თამაში იყო მარტივი. მერე ის რომ ფედერაციიდან ძალიან დიდი მხარდაჭერა იყო. იყო 6 ამხანაგული თამაში აქამდე. Იყო გვერდში დგომა ბიჭების და ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რათა გავსულიყავით ამ ეტაპზე. საკმაოდ რთული ჯგუფი იყო, მაგრამ ჩვენ წავედით აქედან როგორც ფავორიტები და გავამართლეთ ეს სტატუსი, გავედით ჯგუფში პირველ ადგილზე. შემდეგი მიზანი არის ჩვენი მომზადება ელიტ რაუნდისთვის და იქიდან უკვე გასვლა ევროპის ჩემპიონატზე. Ელიტ რაუნდი, რომელიც 18-21 მარტს რუმინეთში გაიმართება, საქართველოს ნაკრების მეტოქეები პორტუგალია, ყაზახეთი და რუმინეთი იქნება. მივაღწევთ მაქსიმუმ რეზულტატს, გავედით პირველ ადგილზე და მე მგონი პროგრამა მაქსიმუმი შესრულებული არის. რაც შეეხება რუმინეთს, მედის მომზადება გავივლით კიდევ თებერვალში ორამხანაგურ მატჩს მაკედონიასთან. და არის კიდე დაგეგმილი ალბათ სასომხეთთან, რომელიც აგრეთვე პირველ ადგილზე გავიდა. და შემდეგ გავგზავნებით რუმინეთში რა. რაც შეეხება თვითონ რუმინეთში, მოგეხსენებათ, რომ ძალიან რთული ნაკრებები მონაწილეობს თქვა ჩვენ ჯგუფში, მაგრამ ფიქრობ მეორე ადგილით რომ გავიდეთ და პლეი-ოფებში მივიღოთ მონაწილეობა. ფუტზალის ელიტ რაუნდში საქართველოს ნაკრები თავის პირველ შეხვედრას 18 მარტს პორტუგალიის წინააღმდეგ გამართავს, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი ფავორიტია. 21 მარტს კი ჯგუფურ ეტაპს ყაზახეთის ნაკრებთან გასამართის შეხვედრით დაასრულებს. Așa mi-a luat sot, să cartolos fotbalist nacreps, asociația, spectatorilor, școala se dividează armateva, da, armagidine cei care se mișcă, fotbalist asociația, vicepreședinte Leon Grigolia, da, nacrebiste rebi, da, uite, baba xită, da, ercli tot doar, da, de dimat loba, studiați, mă văzând nevestit, că da, varsa, pirada mi-a dat, mogi luat sot, mi-a dat, Daniel Michelovania, cei nacrebiste armateva, tan, îmi sponsorul. 99% ქართველები არიან ნაკრებში და ფუტბოლის თამაში ჩვეშეგვილია და წლები ამას ვამტკიცებდით ადრეც და ეხლაც 100-ია. რა ვიცი, ლევან თუ შეიძლება რომ შევაჯამოთ თვითონ ტურნირი. უცხო ქვეყანაში თამაში, ფუტბოლი, რომელიც ძალიან დინამიურია, ბევრი გადამწყვეტი ფაქტორია, როგორ ჩაიარა ტურნირმა და ბოლომდე თუ ხართ, ასე ვთქვათ, კმაყოფილი, შედეგით რა თქმა უნდა კმაყოფილები ვართ, გავედით პირველ ადგილზე. როგორ თამაშები იყო თვითონ და როგორ შეაფასეთ გამოსვლას. პირველ რიგში მინდა მივესალმო მაყურებელს. მე მადლობა გადაგიხადოთ თქვენ რუსთავიორს ესეთი მხარდაჭერისათვის. ჩვენი ვალდებულება ეს 23-ს. იქაც გძნობდით, იმას კონტაქტი იყო, მხარდაჭერა, სატელეფონო ზარები. შემდგომ აქ დახვედრა, ну ძალიან დიდი სტიმულიერია ამიტომ სპორტსმენებისათვის მით უმეტეს იგრძნობა ეს შედეგი მაყურებლები დაგხვდნენ ჩვენი გულშემატკივრები თქვენს ჩვენი გულშემატკივრები და ესეთი კოლექტივი როგორც რუსთავიორია ძალიან დიდი მხარდაჭერა არის რაც შეეხება ტურნირს საკმაოდ ცუდ დროს მოგვიწია ჩასვლა რა მოგეხსენებათ ეს ახალი წლები, შობა ახალი წელი. მარტოელისათვის რა არის. მე ამ დროს შეკრება გავაკეთეთ. ამ დროს გამოიყვანო საერთოდ ყველგან დასვენება, ძალიან დაძაბული სეზონი იყო, როგორც საქართველოში. საკმაოდ დაძაბული ხა. ჩემპიონატი ყველაფერი რო კარგად არ არის ქვეყანაში ხომ მოიხსენებათ. აქ ცივი დარბაზი, აქ წორთუნა აქ ამხელაში რომა ბიჭები აზერბაიჯანიდან რეგიონერები დიდი დატვირთვები რაღაც შესვენების პერიოდი აქვს მცირე შესვენების პერიოდი უნდა გამოიყენო ასე ისე ბევრი ფინანსები მოდი ესე ვთქვა კლუბებში ფინანსები საერთოდ არა კლუბებში და ესე ვთქვა ესე ჩვენ მარტო ფედერაციის მხარდაჭერა ხარ წარმოიდგინეთ რა Situația nu შეუძლებელი შევძერეთ მოვახერხეთ მოვახერხეთ ხელმან მე მახსოვს თუ ფუძალი იყო ხოლმე აი წლები ხარ რაც ამდენი წელი ხო მეცვადენო თუ აყურს თამაშობდი კიდევ სუ რაღაც ენთუზიაზმის ისეთი ხალხის თქვათ სათრევი იყო ესე უხეშად რო თქვათ რა იყო ეს მუდამ ესე იყო ხოლმე და ჩვენ აღარ ვცდილობთ რომ ეს მარტო ერთი ენთუზიაზმი და არა არა ეხლა დრო შეიცვალა ეხლა დროზე არ ვამბობ რაღაცა წინ წავწიოთ და რაღაცა უფრო მეტი გავაკეთოთ რა მოდით ეხლა ტურნირზე ვილაპარაკოთ იქ ჩავედით მოვიმზადეთ აქ მაქსიმალურად ჩავედით მოგეხსენებათ ეს ადაპტაციები პირველივე დღე რთულია საერთოდ განრიგი რა საფუძალო ჩადიხარ ადაპტაციის პირველივე დღესვე თამაში გაქვს მეორე დღეს ყველაზე რთულ დღეს მოგვიწია გადამწყვეტი თამაში რა იქ შვეიცარია არ მინდა ხა ვილაპარაკო შვეიცარიელების სიმპათია მსაჯების ის არის გამოვრიცხოთ ეს ნუ ფრე დამთავრდა რა თამაში ну ყოველ შემთხვევაში ანუ იყო პრობლემები ეგ უნდა ითქვას იმიტომ რომ უფრო დასაფასებელია მაშინ ეკულა საკმაოდ დიდი პრობლემები მეც გადამწყვეტი გამოდა ხო რეალურად აბა მაგრამ ჩვენმა აი შემართებამ და ჩვენ რო 10 თავით მაღალი ვიყავით ყველა გუნდებს გამოშდა ბოლო თამაში და ბიჭებმა შეუძლებელი შეძლეს თქო არ ვერ ვიტყვი აი რაც შეუძლია და რაც სახეცა აქვს ამ ბიჭებს ვინც არიან ის გამოავლინეს ბოლომდე რა იმ თამაშში შეუძლებ შეუძლებთ მომავალში. ხო აი ელექტრონზე მე ცოტა გვიან ვილაპარაკოთ ხა ბიჭები ჩავწოთ ირაკლი და თუ რა ვიცი გო ყველაზე რთული ეს თამაში გამოდგა რომელიც ეხლევან მოახსენა ლიტვასთან თუ შვეიცარიასთან შვეიცარიის თამაში გულისხმობა შეთქო ნუ შვეიცარიასთან დაძაბული მატჩი იყო პირველში ანგარიშთანაც შანს რომ ერთ-ერთი დასრულდა თუმცა უპირატესობას ჩვენ ფლობდით სათამაშოს და ბოლოს გავიტანეს ეს ერთი გოლი გამოთანაბრებელი და გულდასაწყვეტი იყო რა თქმა უნდა თუმცა ნუ იქ მსაჯების სიმპათია და ყველაფერი ერთად რაც იქ ხდებოდა ეს შედეგი გამოიღო და თუმცა ჩვენი ძალა ბოლო თამაში გამოჩნდა აშკარად და მასპინძელ ლიტვას რომელიც რეალურად რო ავიღოთ იმ ჯგუფში ჩვენს მერე ყველაზე ძლიერი იყო 8-2 მოუგეთ და ანგარიშიდან ყველაზე ახლა ჩანს მასპინძელმა 8-2 როცა იმას მაგრა ჭირდება ეს ასიჩნავს ალბათ რაღაც ნიშნავს. ისევ სიმპათია პირველივე ტაიმში ჩვენი ბუკია მეკარე. საერთოდ კონტაქტი არ იყო შეიძლება ვიდეოს და რა. ნახო, საერთოდ კონტაქტი არ იყო ფეხბურთელთან. აი, რისთვის გააგდეს რა მოხდა? ვერ ამოხსენეთ ეგ ამოცანა. თუმცა აი ამის მერე კიდე, აი ამ სტრესის მერე, პირველივე წუთზე, მეგებული სტრესის მერე, ის რაც გამოავლინეს ბიჭებმა, ეს ნუ ესე იგი ეს ნიშნავს რომ ჩვენ მაღალ დონეზე ვართ საკმაოდ და ეს უკვე ლიტოსთან თამაშზე ანუ მე კარე გავგვიდეს მეორე წუთი იყო თუ არ ვცდები კი მეორე წუთი იყო და ეს ჯარიმა რაც დაიდო ანუ პირველივე დარტყმით გოლი გაგვიტანეს მე ეცოდა გაგვიჭირდა პირველ ტაიმში გავათანაბრეთ მოახერხეთ მობილიზება მეორე ტაიმში უკვე ისე იყო, რომ ანგარიში უნდა წაგვეყვანა რამდენიმე ბურთისლავობით უნდა მოგვეგო, თორე მე შეიძლება პრობლემები შექმნოდა და დასახულ მიზანს თავი წარმატებით გავართვით. Ჩვენ საუკეთესო თამაში ვითამაშეთ ლიტვასთან და ყველა იმ კმაყოფილები ვართ, გავიხარეთ და დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ გულშემატკივარს და მეგობარს, ვინც გვამხნევდა, გვერდში გვედგა და ჩამოვედი, დაგხვდა და ასე შემდეგ. Მე კიდევ თქვენ ვარ Când zgoaș se nește, când elementarul nu mă văleva, martla, elementarul arabi nu aram, băușro, băuat gizerul găxod, îmi da axtui, îmi spui acțiune curată. Nu, este ceva care să analizeze bine, cum irat cum nu arată. Ceea ce am arătat biari, factorul curată, eu am metia albat sătiro. Levan, uite, elementarul unde se pasă pe zemucul de gada, văd când erau campionat de tușei leva. Canui tare bistu zra una gă că testul când metii nește serioare sătiro, albat este factorul guind dar acțiunea metii os. Radoneze vart, mă duc că dar aspect rot nu mă Საქართველოს ჩემპიონატი უმაღლესი ლიგა. Არის 8-გუნდიანი. Მაგრამ ამ 8-გუნდში რომ მოხდე რაღაც რეიტინგი არის საჭირო. Სარეიტინგო უამრავი კიდე ტურნირი არსებობს. პირველი სარეიტინგო ტურნირი არის საქართველოს თასში, რომელშიც მონაწილეობს 50 გუნდზე მეტი. Ramodenime regionia certul. Acharis regioni, Samagrelos regioni, Samtskhe. Საქართველოს თასი არის ბრაზილიური სისტემით. ვლინდებიან რეგიონალური გამარჯვებულები პირველ მეორე ადგილზე. ჩვენს თბილისიც ვართ რეგიონი ერთ-ერთი. აქაც გამარჯვებული ორი ადგილი პირველ მეორე და მერე ერთიანდებით ძირითად ქვეჯგუფში. Ერთგვარი ჩემპიონატია ისიც. Ისიც ერთგვარი ჩემპიონატია. მაგრამ იქ ჩვენ სარეიტინგო ქულები არ აქვს გუნდებისათვის, ხო გესმის? აი ამ სამ რეიტინგო ქულების აკრების შემდეგ მე ჩვენი გარდაცვლილი მეგობრის დევისირაძის მემორიალი ისიც სარეიტინგო არის. ანუ ეს კაცრად განსაზღვრული ტურნირებია, რომელიც რეიტინგს აძლევს გუნდებს. რასაკურველი მის მერე ერთიანდება კეთდება ეს 8 გუნდიანი ჩემპიონატი საქართველოს. Რომელიც საკმაოდ დაეძაბა იმის გამო, რომ ძალიან ცუდია, რომ იბერიასთან აღარ არსებობს. ეს შეიძლება რაღაც ტრაგედიის მაგვარიც კი იყოს რა. იმიტომ რომ ფუტზალის საერთოდ რაღაცა ნიშაც და რაღაც აწია და ამკვიდრა რა. Სხვა გუნდებიც აი ამის ხარჯზე გაიზარდნენ რა. Ხედავდნენ ეთამაშებოდნენ ამ ბრაზილიაში. Ბოლო წლებში უჭირდა კიდევაც თამაშებში და ეს კარგად გასულსაცი. და ეს შედეგი არის მაგის დამსახურება რა ბრაზილიელებთან თამაშის. მანამდე ჩვენ არ ვიცოდით რა იყო, მოდით სიმართლე თქვა ფუტზალი რა. რაღაცა გვეგონა. ხო მართალია, ჩვენ უფრო ის მირიფეგბურთი ძველი სპორტებიც და რაღაცა ეს ქართული 6-6-ზე და ნუ როგორც იქნება მე აბსოლუტურად სხვა რამე აიღა მაგას რა თქმა უნდა აბარაკი. Ბატონო, ბურთი ჯერ არ ხდება, მე 4 წამს შეტანო, ეგ ბევრი წესები, ბევრი ნიუანსებია. სვაჩორი ჩვენ ჟურნალისტების გუნდი თბილისში რაღაც ტურნირი მოიკეთა, ბაქოში წავედით, როდის იყო ეს და გვეგონა რომ მოგვიტანეს ეს ბურთი ვარჯიშზე, შოკში ვიყავით, ეს რა არის? საერთოდ არ ვიყავით მომზადებული. Ყოველ შემთხვევაში ეხლა ყველაფერი მაგ წესრიგშია და აგერ ელექტრონში ვარ და ეხლა მოდი შევაფასოთ თვითონ უკვე ჩვენი მეტოქეები. Იქნება ძალიან ძიმე ეს ელიტ რაუნდი უკვე ფაქტია ხო? ნათამაშები ისე მასპინძელი ბატონო ქვეყანა რუმინეთი ისე მოხდა რომ ცოტას ისაც სასაცილოც არის მაგრამ ნუ ჩვენ ამ ორივე გუნდს რუმინეთის გარდა პორტუგალიასთანაც და ყაზახეთთანაც გონდა ამხანაგური თამაშები გახსოვს ერთი მოიგეთ მეორე წავაგეთ როგორც მოხდა პორტუგალიაში ხო პორტუგალიაში ერთი წავაგეთ და მეორე 1-0 იყო უკვე ჩვენ უტევდით და ჩაეშალა თამაში ხო აყურებელმა ჩაშალა თამაში კი იმიტომ რომ იქ ხა პორტუგალიაში წარმოედგინეთ საქართველოს ნაკრები იმათ ისინი ელოდებიან დიდ მოგეკას ანგარის რაღაცა და ჩავედით და ვინ არიან ესე ანუ ეს ორი გუნდი მაინც ვიცით ეს ორი გუნდი ასე თუ ისე ვიცით რა. ნუ რუმინეთი ძალიან ადრე გვაქვს ნათამაშები, რამოდენიმე წლის წინათ ეს არაფერს არ გვეუბნება, ხა მაგაზე სამუშაოა. თუმცა ვიცით რომ სახშია რუმინეთი, რაც ნიშნავს ცოტა უფრო სხვანაირ მომზადებაც ალბათ ფსიქოლოგიურსაც, მაგრამ ვეცდებით რომ მისი მსგავსი გუნდი ვიპოვოთ და ნაპოვნიც გვაქვს. და გავიდეთ და ამხანაგური თამაში გავაკეთოთ იმასთან და მე კიდე ერთი მინდა რაღაცა აღვნიშნო ჩვენი შრომის შედეგი ჩვენი შრომის შედეგი ასოციაციის ზიადის ხაჩიაშვილის ჩემი მეგობრის პრეზიდენტის ჩვენი ფედერაციის საერთო ჩვენი იდეები რა გვინდა დავნერგო, რას ვაკეთებთ, რა ძიმა, იმიტომ რომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი არ არსებობს ეს სანაკრებო წარმატება და კაცთა ვაჟთა წარმატება თუ არ არსებობს ქალთა ფეხბურთი, რომელსაც ჩვენ შარშან ჩავატარეთ და წელს ისეთ ვაპირებთ, ქალთა და გოგონათა. Შემდეგ ჩვენ უეფას ინოვაცია წარმოვადგენთ საქართველოში. Ბეკჰემის თაოსნობა არის ესიქა უეფაში და ფიფაში ბრმათა უცინათლოთა ფეხბურთი გქონდა საჩვენებელი მატჩი. Ისინი მიემგზავრებიან ეხლა მსოფლიო ჩემპიონატზე სეულში. Საქართველოს ნაკრები წარმოუდგენელი იქნება უცინათლოთა შორის. და მინდა წარმატება უსურვო და გენიალური ხალხია რა. ესეთი შემართება და ესეთი მე არ მინახია რა არცად რა და მადლობა მოვხადო ამ ხალხს რა. Ჩვენ აგრეთვე სხვა უნარშეზღუდულებზეც ვიმუშავებთ რა. სმენადაკვეთებულებზე მათ ძალიან კაი გუნდი ყავთ როგორც ვიცი. Სხვა შორის რუსთაველმა გამოაცხადა ეს წელი შიშიმუტირების წლად. და ჩვენს ყოველთვის ზათავართ რომ მაგაში ხარები დაგიჭიროთ. დიდი სიამოვნებით გავერთიანდეთ და რაღაცა არის ეს ხალხი, არსებობს ეს ხალხი და მოდით ერთად დაუდგეთ ამ ხალხს გვერდში და მივახციოთ მათთან ერთად წარმატებას რა. გოგონები მინდა აღვნიშნო რა, მათი შემართება მინდა აღვნიშნო რა ჩვენი საქართველოს ნაკრების. ამათან არ ათამაშოთ გუნდო და ამ არა საერთაშორისო თამაშობენ რაღაცას ერთად ვცდილობთ რომ ფუტზალი რაღაცა ნიუანსებში სადაც ვარკვევთ ბიჭები გვეხმარებიან როგორც წვრთნელები და აქ არ ხუმრობთ რა ჩვენ ამ შემთხვევაში საკმაოდ სერიოზულად იქ მინდორზეც საკმაოდ სერიოზულად და სრული თანასწორობა არის რა ამ ხრივ ჩვენთან მინდა აღვნიშნო თუ რა ნოვაცია არის უეფა-დან თუ რამე არის დასანერგი ამას ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ რა და ძალიან მინდა საზოგადოება მიცოდეს რა. მეტად მოგვაქციოს ყურადღება რა. კრიტიკასაც მივიღებთ, მაგრამ არ მივიღებთ იმ კრიტიკას, როცა ჩვენ გაჭირვებული მარტო შრომობთ რა. და მაგრამ საბრძოლურად ყოველთვის ვზადებთ, როგორც მინდორზე, ესე გარეთაც რა. ასაგებია. კარგი, ჩვენ მივაწვით ხოლმე აი ამ ინფორმაციებს და ამ გზავნილებს ასე ვთქვათ მაყურებელსაც და ეხლა მოკლედ აი ორი ორში აფასოთ ელი ტრაუნდში ჩვენი შანსი ასე ვთქვათ, რომ არ არის ადვილი არ იქნება მაკედონიდან გასვლა, თუმცა შეგვიძლია, მოდი ესეც ვთქვათ, რომ შეგვიძლია ნამდვილად. ნუ როგორც ლევანმა აღნიშნა, შემოდგომაზე ვეთამაშეთ, ელი ტრაუნდში მოთამაშე 4 გუნდიდან 2 სამხანაგური მატჩები და იქაც ნათლად გამოჩნდა მიუხედავად იმისა, რომ პორტუგალია ევროპის დონეზე გრანდი არის და ყავს უამრავი ვარსკვლავი, გამოჩნდა თუნდაც გასვლით მატჩშიც, რომ ჩვენ გვაქვს იმის რესურსი და შესაძლებლობა, რომ მათაც სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიოთ და რა თქმა უნდა, ვეცდებით 3 მატჩი არის სულ ჩასატარებელი და ვეცდებით მაქსიმალური შედეგი წარმოვიღოთ იქიდან და რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის დიდი შანსია, რომ ევროპის ჩემპიონატზე გავიდეთ და ეს საქართველოსთვისაც პირველ რიგში დიდი მიღწევა და შედეგი იქნება. Umbrat, este viitorul. Portugalia, nu s-a putut să urmărească clasamentul. România tibolo, orim s-a putut da Europa Champions League legundia, să acum o serioasă legundia, plus mas pinzelim, să ajebe simpatia ikneba. Azaheti, să acum o serioasă legundia. Azaheti, da, Azaheti, campioni, are fotbalist, na Champions League, Anu, risit cum am mindat. Să acum aud zilele gubșii moștit. Magam bici, apsara pisar gușinia, gawalt, vibrzolect, guitamașii am oținat o degăbțan zogi, da guimartschebia, zogtan guibrzoliat, da da zabulzolaist, da guigia. Concentrarea buriuat, concret om izan zero gawide Europei Championatze, vasa xelucieni cu Canada, la gaspatala istoria șecuiat. Beurduț arări darșenii. Sunt noua gherot, sunt et tveșii. ცოტა ნაკლებში კი დაიწყება ეს თურმე წარმატებები და გისურვოთ ჩვენ ყოველთვის ათვარ კიდევ ერთხელ მიმოულებ იმისთვის რომ ყურადღება მოგაქციოთ ცოტა რაღაც გულდაწყვეტილი მეჩვენეთ ბატონო ლეონ მაგრამ მე მგონი ყველაფერი ინსტიტუცია გამოსწორდება შეიძლება კიდე ბატონო კი ბატონო და დავამთავროთ ორივე დღეს ფეხბურთელი წარმოუდგენელი აქა გახლავან საუნივერსიტეტო სპორტიდან თავის დროს საუნივერსიტეტო გუნდებიდან და აღსანიშნავია ეს არა. მე მინდა საუნივერსიტეტო სპორტის რაც ქვია, ვითანამშრომლოთ მარტო. იმიტომ რომ ჩვენ თანამშრომლობთ სასკოლო სპორტის ფედერაციასთან. 120 სკოლა არის ფუძალში ჩართული. რეგიონები საქართველოს იგივე რაც საქართველოს თარგზე ზუსტად წარმოიდგინეთ ჯერჯერობით ექსპერიმენტია 120 გუნდია შარშან იყო 70 გუნდამდე ეს ბიჭები საუნივერსიტეტოდან არიან მოდით შევქმნათ რა საფეხბურთელები საქართველოში დავიწყოთ ეს სკოლიდან ჩაერთოს შემდეგ ეს ბავშვები გადავლენ უნივერსიტეტებში უმაღლეს სასწავლებლებში იქ ჩაერთოს საუნივერსიტეტო სპორტი თავი მოუყაროთ ამას ყველაფერს. ალბათ განხილვის საგანია, რა ვიცი, ერთხელ ეთერის გაკეთება შეიძლება ალბათ ამას დისკუსიისთვის და ამაზე. მე მგონი წინამდე არავინ არ უნდა იყოს, თუ კარგი იდეა ნამდვილად. ძალიან გიმადლობა სტუდიაში მოწვენებისთვის. კიდევ ერთხელ გიგოცავთ ამ წარმატებას, რომელიც დავიწყოთ ახლა და გადავერთოთ უკვე ელიტრონს. დიდი მადლობა, ჩვენი დღევანდელი გადაცემა მისულდება, მომავალ შაბათს ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.